გამარჯობა ეთერში, ღამის ამბები და მისი წამყვანები გია ხოხაშვილი და მედიანა ტრაპაიძე. წყალტუბო, ეკლესიაში ამბები, უსტატუსო დაზარალებულები და საარჩევნო პროცენტები, ეს არის თემები, რაზეც ვილაპარაკებთ დღეს. მოგესალმებით, მოგესალმებით მაყურებელს. დიდი ამბებია საქართველოში. რამ აი ეკლესიაში რაც ხდება ამაზე, აი თქვენი დამოკიდებულება როგორია? აი რა პროცესთან გვაქვს საქმე? ხელისუფლების ცდელობასთან, რაღაც მოარყიოს ავტორიტეტული ინსტიტუტი, თუ იმდენი გავლენა იქ, რომ აი ეს ერთი სახელის დარქმევა შეუძლებელი იქნება? ხო, ნუ მე ვფიქრობ, რომ ეს აი ესეთი გაცნობიერებული ამოცანა არ არის. ხო, თავისთავად ხდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ თვითონ მართლობით სისტემა, ჩემს აზრით, რაც ააგო დღევანდელმა ხელისუფალმა, ხო, აგებულია ძირითადად კომპრომეტირებაზე. ანუ შენ როდესაც არ შეგიძლია, გინდა რომ იყო ესე რომ ვთქვათ მონოპოლისტი, მონოპოლისტი, ანუ მონოპოლური ავტორიტეტი იყო ქვეყანაში, ანუ ფაქტობრივად ქვეყანაში ერთი ავტორიტეტი უნდა არსებობდეს, ხო? მეტი არავინ არ უნდა იყოს და არ შეგიძლია ამაღლდე ყველაფერზე, ბუნებრივია დაინტერესებული ხარ ქვეცნობიერად ყოველ შემთხვევაში. კომპრომეტაციაში, ხო? ქვეცნობიერად დაინტერესებული ხარ თუ რაღაც ნაბიჯებს დგამავა? Ну, ხო, შესაბამისად. მაშინ ვიპოვოთ სადარი მისი ხელი. შესაბამისად რაღაც ნაბიჯებს დგა, ან არ დგავდა თავისთავად ხდება ყველაფერი, ხო? ანუ დაინტერესებული ხარ რეალური პრობლემების გამომზეურებაში მაგალითად, ხო? და ესეც ხდება, ჩვენ ამას უყურებთ ყველა მიმართულებით. ეხლა ეკლესია მე ეკლესიაში რეალური პრობლემების გამომზეურებით სხვა პოლიტიკური ძალებიც არის დაინტერესებული, ქვეყანაში არის ჯგუფები, რომ დაინტერესებს, ზოგადად ეს სადმე თუ პრობლემა ამის გამომზეურებით დაინტერესება არ არის ცუდი. აი კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ხო აი ესეთი ამოცანა, რომ ეკლესიის კომპრომეტაცია მოხდეს, მე არ ამგონია, რომ ან ხელისუფლებას ქონდეს, ან თუნდაც რომელიმე პოლიტიკურ ძალას. შეიძლება ამას ერთმანეთთან პოლემიკაში იყენებდნენ, მაგრამ აი ესეთი პირდაპირ ინტერესი, რომ მე იმისიც არ მჯერა, რომ ეხა პატრიარქის გადაყენება და რაღაც პატრიარქი აი ამ შეხვედრის ვინმესთვის პრობლემას წარმოადგენს? პატრიარქი არც ერთ ხელისუფლების სერიოზულ პრობლემას არ წარმოადგენდა მან მთელი თავის მოღვაწეობით. ეს დაამტკიცა ის საკმაოდ კარგად ლავირებს და ესეც არც არის ეს გასამტყუნარი, ხო? კარგად ლავირებს და არც ერთ ხელისუფლებას ისეთი სერიოზული პრობლემა მის გამო არ შექმნია. აქედან გამომდინარე, თუმცა თუ ის არის, თუ ავტორიტეტი ერთს უნდა ჰქონდეს და მისი გაყოფა ძნელია, ის ავტორიტეტია და ქართული ეკლესია, რომელიც პოლიტიკურად მაღალი მგზნობელობის არის ხოლმე განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდებში, იქ რა თქმა უნდა ჯობია, რომ არ ქონდეს მას ასეთი გავლენა და ავტორიტეტი. ეს არის თუ არა? შეიზღუდოს ეს ყველაფერი და ნუ საბოლოო ჯამში აი ესეთი თამაში, ანუ მართლობითი სისტემა, ეს ალგორითმი, მართვის ალგორითმი დამყარებულია კომპრომეტირებაზე. ყველა იმ ინსტიტუტის ან ყველა იმ პიროვნების, ვისაც აქვს ესე რომ ვთქვათ გარკვეული პოტენციალი, ალტერნატიული პოტენციალი საზოგადოებაზე გავლენის მოხდენის, ხო? ანუ აი ეს არის შეიძლება გაუცნობიერებული. მე ვერც ვიტყვი, რომ ეხა ბიზნესმენებში მაგას გაცნობიერებული აქვს ეს ამოცანა, რომ ყველა უნდა გაანადგუროს და ესე არ არის, მაგრამ ის უბრალოდ ვერ იტანს ავტორიტეტებს. აი იგივე ეხა ხაზარაძემ რატო უნდა აშენოს, შენ მითხარი, აი რატო უნდა აშენოს ხაზარაძემ ანაკლია, რომელსაც წლების განმავლობაში, ეხა ბოლო ორი წელია ყველა ეძახის, ეს არის ისტორიული პროექტი, საუკუნის პროექტი. რატო უნდა აშენოს ხაზარაძე? ვინ არის ხაზარაძე? თავიდანვე შეეძლო მას დაებლოკა ეს პროცესი. არა, კი, მაგრამ მაშინ ისტორიული არ იყო. მაშინ ეს იყო ერთი რიგითი პროექტი და მე უცვად გახდა რაღაც ისტორიული, რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი, გაიბერა და მე დაიშვა კითხვა, გეცო, ვინ არის ხაზარაძე, რომ რაღაც ისტორიული საუკუნის პროექტი განახორციელოს, ხო? არავინ არის. და მე ნახეთ ის, რაც ნახე და ყველა მიმართულებით ეს ხდება. ჩემის აზრით, ხო, ცნობიერად კიდევ ერთხელ ამბობ, თუ გაუცნობიერება, სადღაც ეს ხდება პირდაპირ შეტევის სახით და სადღაც ეს ხდება ირგვლივ მოძრავი ადამიანების, ესე რომ ვთქვათ, უთქმელი
გაგებით, ხო? ანუ ისინი მერე თავისთავად იწყებენ, ანუ სისტემა, როდესაც ესეთი ალგორითმით მუშაობს, ვიღაცეები მერე ამის გამაძლიერებლის როლს თამაშობენ. ის რომ ყველა ცდილობს რაღაც პოლიტიკური ქულების დაწერას ამ პროცესში ან რაღაც თევზის დაჭერას, მოწმობს თუ არა ისიც, რომ მეუფე იაკობი, რომელიც მაინც ოცნებასთან დაახლოებულ მეუფედ ითვლებოდა და მათ შორის ჩვენს ეთერებში იხსენებდნენ ივანიშვილთან პირველ შეხვედრას პატრიარქის, რომელსაც მეუფე იაკობი ესწრებოდა, მის წინასაარჩევნო საუბრებს, რომ ნაციონალური მოძრაობა არ უნდა მოვიდეს ადრე და ამ გوار განცხადებს, ამის მიუხედავად დღეს მისი განცხადება ტევე პირველ ეთერში გაკეთებულა ვიღაც პატრიარქის შეცვლას გეგმავდა, იქნა სწორედ იმ პოლიტიკური ძალის მიერაც რაღაც მაღალი დამაჯერებლობით ატაცებული, რომელიც არ მოიაზრებოდა რაღაც იაკობთან დაახლოებულ პოლიტიკურ ძალას. კი, იმიტომ რომ ემა თავის პოლიტიკური ინტერესი აქვს, ხო, იაკობი მათთვის არის მხოლოდ ინსტრუმენტი და არა ესე რომ ვთქვათ მოკავშირე, ხო, ამ შემთხვევაში იაკობის განცხადებებს იყენებენ პოლიტიკურ ბრძოლაში ინსტრუმენტად. აი მე ჩემ ვერსიას გეტყვი, თუ გინდა, აი როგორ ხდება ესეთი რაღაცები, ხო? ეს ხდება აი მეფის კარზე, ხო, ხელისუფალის კარზე, ხო, ტრიალებენ ვიღაცის პატარა კაცები, პატარა ადამიანები, ხო? ყველას უნდა რაღაც აქტივის ხელში დაჭერა, რითაც მეფესთან ახლოს მიიჩოჩებს და ესე რომ ვთქვათ, თავზე ხელს გადაასხმელებს. რაღაც საქმით მივა, მისი გაკეთებული. ხო და არიან ადრეც იყვნენ და ეხაც არიან ადამიანები, რომლებიც შემზრალები არიან პარალელურად საპატრიარქოში და საპატრიარქოში უნდათ რომ აი ეს შეთავაზება, ანუ მე იმის თქმა მინდა რომ ბიზინა ივანიშვილი კი არ არის ინიციატორი აი ესეთი რაღაცების, რომ აბა მიდით და საპატრიარქო დამი ლაგეთ, ხო? ხელსარუშის ამ პროცესს. არა, უბრალოდ ვიღაცები აკეთებენ შეთავაზებას, ხო, არ ამკითხე ხალხი, რომელიც ამას თვლიან, რომ არის მათი აქტივი და მიდიან და ეუბნებიან, აი ჩვენ ამას დავალაგებთ, საპატრიარქოს დავალაგებთ, მოდი ეხლა მერე პატრიარქი ვინ იქნება, ავარჩევთ. ანუ ეს არის ქვედა დონეების ინიციატივები, რომელიც საბოლოო ჯამში რა ბიზნესმენებს ამას უყურებს, ხო, ვიღაცას თავს უქნევს, ვიღაცას ყურადღებას არ აქცევს, ხო? და ეს პროცესი მიდის. ეს ყველაფერი ხდება საკუთარი პოზიციების გასაძლიერებლად, იმიტომ რომ შენ რომ მეფის კარზე იყო, რაღაცა საჭირო ხო უნდა იყო. ვიღაცა თulis რომ საჭიროა, იმით რომ შეიძლება მათ შორის უნდათ სასულიერო პირებთან კომუნიკაცია და იქ რაღაცა. ვიღაცა ხო, ვიღაცეები სასულიერო პირებთან, ვიღაცეები ბიზნესთან ამ აქტივის დაჭერა უნდა და ამით თავის პოზიციების გამაგრება, ვიღაცა მარცხაჯულებაში, აი ეს ჯგუფი ხო, კობახიძის ჯგუფი, რითი იმყარებდა წლების განმავლობაში თავის პოზიციებს, იმით რომ ისინი აკონტროლებდნენ და მართავდნენ მარცხაჯულების სისტემას. სასამართლოს დალაგებით არის ეს ჯგუფი გამორჩეული. ხო, ანუ არის აი ჯგუფები თავის პატარა პოლიტიკურ თამაშებს ქვედა დონეზე მეფის კარზე აწარმოებენ ამ ტიპის აქტივებით და ამათ ხო არც კვალიფიკაცია აქვთ, არც პოლიტიკური ალღო აქვთ, ხო, მორალზე და ზნეობაზე საერთოდ ლაპარაკობ და შედეგად ვიღებთ აი ამ გაუგებრობებს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ აი ეხა ეს დიდი სკანდალი მაინც იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში, რომ ეს არ არის რაღაც შეგნებული სპეცოპერაცია, ხო? ეს არის გაუგებრობა. არაფერში არ ჭირდებოდა. ეს არის თურმე ცული და ეს თუ მოხდა, ეს არის ვიღაცის პირადი ინიციატივა, იმის რომ რაღაცა დამსახურებული ტიპი გამოჩნდეს, რომ აი გავლენა აქვს და რაღაც საპატრიარქოს მართავს და ეს ესეთებად ადრე ხვების ახლდებოდნენ. ეხლა შეიძლება ახლები გაჩნდეს. არაფერში არც ერთი ლოგიკით არ ჯდებოდა ხელისუფლების ინტერესში. ეს ერთი და მეორეც ერთი გავდა, ტოვებდა ასე შთაბეჭდილებას, რომ რაღაც კონკრეტული ადრესატები და ვიღაცებთან მესიჯები გაუშვეს, იმიტომ რომ აი ეს გადახლართულობა მუდმივად არის. თუმცა აქ აი ციანიდის თემა, მე ვფიქრობ, აი მე უფრო დასაშვებად მიმაჩნია თვითონ საპატრიარქოს შიგნით რაღაც ინტრიგები, ხო, დაუშვათ იგივე აი ციანიდის საქმეზე როა ლაპარაკი, ანუ შიგნიდან რაღაცა ისტორიები, რომელიც მე ხელისუფლებას ებმება და აი შემდეგ და აი შემდეგ აქ ბევრი პლასტი შეიძლება იყოს და ვიღაცები ხელისუფლებას და მერე იწებენ წინდა უკან სირბილს, მერე ხელისუფლება გამოდის და ესე რომ თქო მოძღრავს, რომ თურმე მეპურემ პური უნდა გამოაცხოს და ეკლესია თავის თავში უნდა ჩაიწერო. ჩვენ განსაკუთრებით მოგეწონათ ეს კომენტარი პრემიერის, რომელიც იაკობის მონათხრობში ერთ-ერთი ფიგურანტი უნდა ყოფილიყო ამ შეხვედრის, მაგრამ ლამის ყველა მოარყო მეუფის გარდა, რომ არ ყოფილა ასეთ შეხვედრა, ბუნებაში არ ყოფილა, თქვა გომელაურმაც, კვირიკაშვილმა თქვა, რომ პატრიარქის წინააღმდეგ არასდროს წავსულ ვარ და ახლა
ხარია, მას თქვა რომ არ ყოფილა ასეთი რამ და აი ცნობილი კომენტარი, რომელიც თქვენ მოგეწონათ შემდეგ ააგეთ თქვენი ეს თქო მოსაზრებები, ნახოთ რა როგორ გამოეხმაურა გიორგი გახარია პრემიერი ეპისკოპოსის მონათხრობს. რატომ აკეთებს მეუფეს ასეთ განცხადებს? მეუფეს კითხეთ. მეუფეს მიმართეთ. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ზგავს სისულელეებს უკვე საზღვარი უკვე გადასცდა, ხო? სიამიდი საქმე მანამდე დაიგეგმაო და შეესაბამება სადანაშაულო. ბატონო გიორგი, ანუ თქვენ არადასტურებს, რომ ასეთი შეხვედრა იყო? რა თქმა უნდა, არ ვადასტურებ სისულელეებს, ნუ მეკითხე. მე წაღემ, წაღები უნდა შეკეროს. ბანკირმა ბანკს უნდა მიხედოს, მეპურემ პური უნდა გააკეთოს და მეუფემ კიდე ეკლესიაში უნდა იაროს და პოლიტიკას უნდა დაანებოს ყველა. აი ხო, ნუ არა, რა არ მოგეწონათ არ ჩამონათვალე. პირიქით, კაცო, მომეწონა, ეს არის აბსოლუტურად სწორი განცხადება და ესე უნდა იყოს სინამდვილე, მაგრამ ეს რო ესე არ არის, მოდით ახლა, ხო, თუ ჩვენ ლაპარაკობთ რაღაც არასწორზე, ან ბოროტებაზე, ხო, სათავე სად არის? ვინ მიდის? ყოველთვის ხდება ესე, რომ ჯერ პოლიტიკა მივიდა ეკლესიაში და მერე დაიწყო, მერე გაუჩნდა ეკლესიას იმის ამბიცია, რომ პოლიტიკურ პროცესში მონაწილეობა მიიღოს, ხო? ეხლა რა, თუ არ ვნახეთ იგივე გახარია ზუგდიდში, როგორ მოძრაობდა მეუფეებთან და საარჩევნო თემებს ალაგებდა, არა გვაქვს ეს კადრები? ასევე ჩვენ ნახეთ კობახიძე და გახარია საპატრიარქოში, რომელსაც კანაფის კულტივაციის შესახებ განაგებს მოწინააღმდეგობა, როგორ სცადეს თავად საპრეზიდენტო არჩევნების წინაპრები იყო დალაგება ეკლესიასთან ამ თემის. ანუ მეუფე იაკობსაც ისევე, რომ ყველა ადამიანები არიან, კაცო, მეუფეც ადამიანია და მას აქვს ესეთი განცდა, რომ არჩევნები ხელისუფლება იმიტომ მოიგო, რომ მათი დახმარებით მოიგო, იმიტომ რომ მათ უთხრეს მრევლს და მათ მიაჩნიათ, რომ მათ აქვთ გარკვეული დამსახურება და როდესაც ამის საპასუხოს ვერ იღებენ ხელისუფლებისგან, ხო, მერე იწყება რაღაც ტიპის პრობლემები. მოგეთეს, ძალიან ცუდ სიტყვას ვიხმარ, მაგრამ ძალიან უხდება სიტუაციას ეს ბლატაობა მოდის, იმიტომ რომ გააბლატავს ეს ელი და შემდეგ ეს ესეთი ტონით ლაპარაკი, რომ აი წამოვარტყავ ისე წამოს, აი ეს არის შენ კონტრაქტს დებ და რაღაცას მიდიხარ და თხო, ხმებს თხო, ხო? ანუ პოლიტიკაში შენ შემოყავს, კაცო, მეუფე, ეს მეუფე თუ სხვა მეუფე თუ ნებისმიერი სამღვდელო პირი თვითონ კი არ შემოდის პოლიტიკაში. პოლიტიკოსებმა შემოითრიეს პოლიტიკაში, იმიტომ რომ სხვათა შორის ხაზარაძე ახსენე თქვენ ბოლოს იყო პატრიარქთან და რომ გამოვიდა თქვა რომ აი ყველა მნიშვნელოვანი პროექტის წინ ეს რა თქმა უნდა მას აქვს ამის უფლება, ყველას აქვს, მივდივარ პატრიარქისგან ვიღებ კურთხევას და ყველა პროექტი და აი ეს აფიშირება აი ამ ურთიერთობის არის ყველა პოლიტიკოსის დიანა, ეს არის ზოგადი მიდგომა, ეს მარტო საპატრიარქოს კი არ ეხება, კაცო, ბიზნესთან დამოკიდებული ბაში იგივე არ ხდება. ხო, როდესაც აი მეწაღემ წაღები, ესე რომ ვთქვა, კეროს. კი ბატონო, სწორია, მაგრამ პოლიტიკოსიც არ უნდა ერეოდეს, იმიტომ პოლიტიკოსი თუ მივა მეწაღესთან და რაღაცას თხოვს, ხო, უნდა ელოდოს, რომ იმასაც მერე ექნება საპასუხო სათხოვე. კონტრაქტი ორმხრივია, აბა რანაირად ხდება, ხო? იგივე ბიზნესთან დაკავშირებით. იგივე პროცესები მიდის, არ დადიო, არ პარსავენ ბიზნესს და საარჩევნოდ რიგში არ აყენებენ, ფულს არ ართმევენ თუ რას არ აკეთებენ, ხო? და მე იმ ბიზნესმენს თავისი ბიზნესმენები ტენდერებს იგებენ და ასე ტენდერებს იგებენ და ეხლა ხელს ბანს და ორივე პირსო როგორც იგივე მარცხაჯულებაში რა, ეხლა მურუსიძე თვითონ ბოდიში და კოლექტიური მურუსიძე ხედავდა, თვითონ გაბლატავდა ბჭყალებში ბოდიში ამ სიტყვისთვის, თუ როგორ იყო, ხო? ხელისუფლებამ გაუკეთა პოლიტიკური დაკვეთა, შეასრულებინა პოლიტიკური დაკვეთა და ეხლა ამის საპასუხოდ იმას აქვს ამბიცია რომ სამი დღე მჭიოთ იყოს მოსამართლე. არ მივიდეს ეს პოლიტიკოსი იმათთან და მაშინ აღდგება ინსტიტუციური წესრიგი ქვეყანაში, ყველა მართლა მეწაღე წაღებს შეკერავს, მეპურე ფულს გამოაცხოვს და ყველაფერი დალაგდება. აი ეს აჯაბსანდალი, აი ეს დომხალი, ხო, ეს მანკიერება პოლიტიკიდან მოდის, პოლიტიკოსებისგან მოდის. პოლიტიკოსებ აი იგივე ხათამიდებს ხივით, ეხა ვინ დაიწყო პირველი, არავინ? არა, ეს არის პოლიტიკოსება და ეს რა თქმა უნდა პოლიტიკოსი იძლევა საბაბს, იმიტომ რომ აქვს ეს პრეტენზია, რომ თვითონ იყოს დირექტორი, ხო? ჩვენ ხო ნომენკლატურული კაპიტალიზმის ეპოქაში ვცხოვრობ ჯერჯერობით, რომ პოლიტიკოს აქვს განცდა, რომ თვითონ შეუძლია მეწაღესთანაც მივიდეს, იმასთანაც ის გააკეთებინოს, ეს გააკეთებინოს, მაგრამ იმათ არ აქვს უფლება თითქოს. მაგრამ იმ ტიპის ვალდებულებები უჩნდებათ, რომ თვითონაც სისტემის მძევლები ხდებიან.
აი დღეს ხო მიშა სააკაშვილი როგორ აკეთებდა? მიშა სააკაშვილი პოლიტიკაზე ამუშავებდა, მათ შორის მართსაჯულებას, მაგრამ აი ერთი გაებედათ იმათ და შემოეტრიალებინათ, რაღაცა მოეთხოვათ, ვერ ბედავდნენ. და ეხა ამათმა პარტნიორებად დაიყენეს. იმიტომ რომ ვერ არიან ისე მყარად ვერდგან ამ ფეხზე და ამიტომ არ უნდა გაუგვინდეთ, კაცო, რომ მიდიხარ იმ მამაოსთან, მეუფესთან და თხოვრო არჩევნებზე დაგეხმაროს და მრევლთან იმუშაონ, ხო? მინიმუმ მასთან გამოჩენით, რაღაც აი ამ ვიზუალური ეფექტის შექმნით, ეს კადრები და ფოტოები ამუშაო საზოგადოებრივ განწყობაზე. რა თქმა უნდა, აი ზუგდიდის მერის არჩევნებზე პირადად გახარეო, ნახეთ ხო და მერე სხვა შორის შექებაც მიიღო, რომ კარგად იმუშავა, მათ შორის სასულიერო პირებთან, ხო? ვეკ აი ხალხო, თუ ინსტიტუციური წესრიგი გინდა და ყველამ თავის საქმეო გინდა დაგეთოთ, თვითონ გაემიჯნეთ ამ ინსტიტუტებს რა. ხო სანთელივი და აბსოლუტურად ავტორიტეტი აღარ დატოვეს დიანა. ყველა კომპრომატი და კომპრომატზია სისტემა ხო, დღევანდელი მართლობრივი სისტემა რაზე აგებული? ამით დაიწყეთ. კომპრომატზია მთლიანად აგებული. ანუ წესიერი ადამიანი სისტემაში ვერ იქნება, რატომ? იმიტომ რომ წესიერი ადამიანი საშიშია. და კომპეტენტური წაიშია, იმიტომ რომ კომპეტენტურმა შეიძლება ესე რომ კარიერა გაიკეთოს და ესე რომ თქვა ჩაგანაცვლოს, ხო? ამიტომ თამასა არის დაწეული და ყველაფერი აგებულია კომპრომატზე. ამით იმართება ყველაფერი. აი ესე ბატონო, ჩვენ კიდევ ერთ თემაზე გვინდა საუბარი, ეს არის უსტატუსო დაზარალებულები. ვიდრე ეთერში შემოვიდოდი, მე ნახე სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით როგორია დაზარალებულის განმარტება. სახელმწიფო ფიზიკური ან იურიდიული პირი, რომელსაც მორალური, ფიზიკური თუ ქონებრივი ზიანი მიადგა უშუალოდ დანაშაულის შედეგად. ეს არის დაზარალებულის განმარტება. აი ამ განმარტებას თუ მიყვებით, დღეს მთავარმა პროკურორმა, გენერალურმა პროკურორმა ფაქტობრივად თქვა, რომ ან დანაშაულს ადგილი არ ქონია, ან სხვა არ ვიცი, იმიტომ რომ ასეთი თვალხილული დაზარალებული, როგორიც ეს არის მაკოგომურის და კიდევ რამდენიმე ადამიანის შემთხვევაში, ალბათ არ ვიცი, აი ძალიან თვალხილულია პროცესი. ხო, სამწუხაროდ ვეღარ არის თვალხილული ისე, როგორც უნდა იყოს 18 წლის გოგო, მაგრამ სხვა რაღაცას გულისხმობ, რომ ეს არის თვალხილულია, რომ ის არის დაზარალებული. ეს იქცა მართლაც იმ პროცესების, იმ მოვლენების ხაცურათად და ან პროკურორმა უნდა ცნოს და თუ გასაჩივრების შემთხვევაში პროკურორიზე მდგომი პროკურორი ამას არ გააკეთებს, მაშინ სასამართლომაც ეს არ გააკეთა. აი საინტერესოა მართლა კიდევ რა პროცედურა შეიძლება არსებობდეს, აი რაზე მიანიშნებს ის, რომ აი რაღაცა ფრაზა, რომ მაკო გომური არ არის დაზარალებული, უკვე ისეთი ოქსიმორონია, რომ აი წარმოუდგენელია, რომ კითხვები არ გაჩნდა. წარმოუდგენელია, ნუ ბუნებრივია, ისინი რასიშველიებენ, რომ დანაშაული, ანუ არ მტკიცდება, რომ გომურის წინააღმდეგ იყო დანაშაული ჩადენილი. პრობლემა რაშია, ხო? თუ გომურს აღიარებ დაზარალებულად, ეს არის მძიმე დაზიანება მის მიერ მიღებული, შესაბამისად ძიება უნდა გაგიყვანოს იმაზე, ვინც ეს დაზიანება მიაყენა და იქ უკვე მძიმე სასჯელზე უნდა იყოს ლაპარაკი, ხო? იმიტომ რომ ეს არ არის ჩვეულებრივი, ესე რომ თუნდაც მსუბუქი დაზიანებებთან არ აგვაქვს აქ. აი ეს პრობლემა აქვს სისტემას და სისტემა არის თავდაცვის რეჟიმში. იგივე თავდაცვის რეჟიმი იყო, ხო? ის წინა ხელისუფლების დროს რაც ხდებოდა, თავდაცვის რეჟიმში ხდებოდა. აი ეს кейსი მე აღარ მიდა ახლა კონკრეტიკაზე, თორე ვიღაცა დაიწყებს ცივილკივილს, ახლა გირგულიანს ადარებსო, ხო? არავისთან არ ვადარებ, მაგრამ თვითონ მოქმედების ალგორითმი არის ერთი და იგივე, ხო? მაშინაც სისტემა იცავდა თავის თავს და ეხლა სისტემა იცავს თავის თავს. შეიძლება იმ ხარისხის დანაშაულზე არა, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, ხო? თუ ამას ამ დანაშაულზე იცავს, ხვაზეც დაიცავს. აი ეს არის ანატომია ამ ყველაფრის, ხო? და გასაგებია, რომ ისინი თავს იცავენ, მაგრამ ბიჭო, ადამიანები არ არიან ესენი. აი კაცი არა, ხარ შვილის თოლა გოგოს თვალი რა, ბიჭო, აი ამბობ, რომ დაზარალებულის და რაღაცა და ამ იურიდიულ პროცედურას ხარ გამოკიდებული. შეკაი ადამიანო, ორი სიტყვით წუხილი მაინც გამოთქვი, ხო? მოეფერეთ ამბავს, რაღაცა მაინც თქვით. ერთად დახრულ შეხვედრას არ ტერორისტად გამოაცხადეს, მე მგონი, ხო? ეგ ექსპერტებს შეხვდნენ ჩუმად და ეჩურჩულენ. მე კი ვიცი, ხო? და ეჩურჩულენ, რომ მაკო გომურიო იქო იჯდაო. რაღაც ის ჰქონდაო გაკეთებულიო და იმაში რაღაცებს აწყობდა და ვიღაცებს აწუდიდა. ანუ ლამის ტერორისტად შერაცხეს. თან ამას ხმამაღლა კი ვერ ბედავარ ხმამაღლა. აი ესე სისინებენ კაბინეტებში. ამას აკეთებენ. 18 წლის ბავშვზე, შვილის ტოლა ბავშვზე, აი ამ ლექსიკით უნდა ილაპარაკოს გენერალურმა პროკურორმა.
აი ამ ლექსიკით ლაპარაკობ, ანუ ფაქტობრივად აქ ჩვენ უკვე სრულად აშკარაა სამართლიანობასა და სამართალს შორის, ან სამართლიანობასა და სამართალს შორის ისე არის, რამდენადაც სამართლიანობასა და სამართლის ინტერპრეტაცია შორის ძალიან ძიმე კონფლიქტი, ხო? აი ის რაც ნახეთ გომურის კანონი თუ არ გვაქვს ოღონდ კანონი აი ეს როცა ახსენებთ მოსამართლეებს ამ საეტაპო მოსამართლეებს რომელთა გვარებიც ასოცირებულია სისტემასთან ისინიც ამბობდნენ რომ მაშინ რაღაც კანონით არ ქონდა სხვა გადაწყვეტილების უფლება ნახოთ აი გენერალურ პროკურორს უშუალოდ მოუსმინეს ეს რა განმარტება გააკეთა რატომ არ აქვს მაკო გომურს დაზარალებული სტატუსი კანონმდებლობა თუ შეიცვლება ამ მიმართულებით, მაშინ მას მიენიჭება დაზარალებული სტატუსი. დღეს მოქმედი კანონმდებლობით მას ვერ მიენიჭება დაზარალებული სტატუსი, აქედან გამომდინარე მას არ აქვს ეს სტატუსი. ამასთან დაკავშირებით შეუძლია მიმართოს შესაბამის ორგანოს. ხო, აი რა მურუსიძესთან გააგზავნა. ანუ შეუძლია წავიდეს მურუსიძესთან. გააგზავნეს და გააგზავნეს მათ სასამართლომ თქვა რომ არაო. ხო, გესმით არა, ბიჭო, აქ არის ლაპარაკი მორალური, ფიზიკური თუ ქონებრივი ზიანი მიადგა უშუალოდ დანაშაულის შედეგად. დანაშაულის შედეგად. არ ყოფილა დანაშაული მაშინ. არ ყოფილა, ხო, ეხლა ეხა როგორი ხელისუფლება მაშინ უნდა აღიაროს დანაშაული, ხო? დანაშაული ან მთლიანად სისტემის დანაშაული უნდა აღიაროს, ან კონკრეტული ადამიანი უნდა დასაჯოს, ვინც თვალი ამოთხარა ამ გოგოს, ხო? არ უნდა სისტემა თავს იცავს. ხო, მაგრამ ის შეიძლება დაზარალებულად სტატუსი მიანიჭო, მაგრამ ვერ იპოვო ის კონკრეტული პოლიციელი, იმიტომ რომ მართლაც შეიძლება ძნელი იყოს იდენტიფიცირება კადრებით ვიზუალური მასალის გარდა, კონკრეტულად ვინ იყო, ვინც მაკო გომურს ესროლა, მაგრამ ეს რა კავშირია შეა მასთან დაზარალებულის? მე პოვნა აღარ გაჭირე, ხო, ყველას კარგად ესმის, რომ ესე არ გამო. სისტემა იცავს თავის თავს. და აი აქ არის კონფლიქტი, ხო? აი აქ შედიან კონფლიქტში. ეხლა მაკო გომურის პოლიტიკური მოსაზრებები შეიძლება მართლა არ იყოს გასაზიარებელი, მაგრამ 18 წლის გოგოა შეიძლება ცხოვრებას ეხა იწყებს. 18 წლის ბავშვია, წარმოიდგინეთ რა. ეხა იწყებს ცხოვრებას და კიდე 100 ჯერ შეიძლება თავისი აზრები შეეცვალოს და ამ შემდეგ და ანუ დაუმახინჯეს მთელი მომავალი რა. და ერთი სიტყვით ამის სინანული სინანული ხოლოდ საჭირო ის დაზარალებული სტატუსის მინიჭება და თუ რამე კანონიც არეგულირებს ამას რაღაც გაირკვევა ის რომ თითქოს დანაშაული არ ყოფილა და არც დაზარალებულა თუ მანდა მაინც ესეც არსებობს რომ შეიძლება მოიხსნას ხელისუფლება მთლიანად აითვისა მთლიანად თქვა რომ მე ვარ სამართალ მემკვიდრე სააკაშვილის სისტემის ხო ეხა ნუღა დაიწყებენ სისხლიან ცხრა წელზე ლაპარაკს რა იმიტომ რომ მათ გამოაცხადეს თავისთავად სამართალ მემკვიდრედ როგორც თავის ქმედებებში ასევე თავის რიტორიკაში იმიტომ რომ დღეს თადუმაძემ როგორც ილაპარაკა ეს არის ის რასაც ითხოვდა ადეიშვილი თავის დროზე ხო ადეიშვილი პირადად ეხა არჩდებოდა კარო ზოდელავა მაგრამ ვიღაც ზოდელავა ან ვიღაც ეგეთი ხო რომელიც ეხა აღშფოთებულია გომურთან დაკავშირებით მაშინ ზუსტად იგივე ტექსი ანუ იმათი შპარგალკებით ლაპარაკობენ იმათი შპარგალკებით იქცევიან ისე კარგად ვერ ასრულებენ კარგად ბჭყალებში რა თქმა უნდა ხო ისე მაგრად ვერასრულებენ, მაგრამ ხო ცდილობენ. ამისთვის ჭირდებათ ეხა ეს სასამართლო რატო ეპოტინებიან? იმიტომ ეპოტინებიან, რომ კომპრომეტირებული ადამიანისთვის სიბინძურის გაკეთებინება ბევრად უფრო ადვილია. აბა წესიერი ხალხი სასამართლოში ყველაფერს კი არ გაუკეთებს. ამაზე ხელს კი არ მოუწევს, რომ 18 წლის ბავშვი ეხა მოსამართლე სხვა ადამიანია, ხო? ეხა ამ მუხლის ინტერპრეტირება შეიძლება ბევრნაირად, ანუ შეიძლება ესე შეხედო, შეიძლება ისე შეხედო, ხო? მე ვარ მომხრე, რომ ყველა კონკრეტული მოსამართლის სახელი და გვარი ვიცოდეთ, რომლებიც სადაო გადაწყვეტილებებთან ასოცირდებიან, იმიტომ რომ პროცესი, რაც ახლა პარლამენტში მიდის, შეიძლება გახდნენ უზენაეს ის მოსამართლეები, განაამაზია საუბარი, მაგრამ იმ პროცესში იმდენი შეკითხვა მათ წარსულზე, მათ მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებზე, რომ თუნდაც ის 5 საათი რა დუღირთ, როცა ასეთი ტიპის შემოტევის, შეკითხების და საზოგადოებრივი წნეხის ქვეშა არიან ძალიან ღია საჯაროდ მასმედიის, არ ვიცი, ჩართული კამერების წინ. ეს რჩება ისტორიას და მე მგონი რომ ეს 5 საათი უფრო ძიმეა,
Արույցի կաչնի ադամիես ես պակրամ, ուպրոմ ձիմի է, միդրե սամումալու դուզեն այսի սատմո սամակի ստատուսի դա։ Հոլը սախել դա գարի ունով վիցոդետրով, այյ ատից լի շեմ դեկ հաղաց ասետի սապարդլամենտո կանխիլույի Սիստեմամ թլիանը տանուր սիստեմիս հեորգանիզացիս պարգլեպշի խոյդապերի ունը շեիցոլոզը սասամարդլոշի ռոգործկի ակ հաղաց է շեիցուլեպա, խելիսուպլեպա շեիցուլեպա, թու միտգոմեպի շեիցուլեպա առայակուս Հանու հաղաց դիդի հեորգանիզացի ունդը մողթուս տեղ ուելա մոգմետ մաս սասամարդում ունդը գայիարուս էրթա-էրթի պարամետրիտ իսարակույա պիլտրի։ Ես արիս ռեպուտացիա։ Կավանի մոտ կալիպիկացիա գիպատոնով չահաբարես մետմա խելի մողումարդոտ խո կալիպիկացիա շխոար ուաղենև չոն էչք ես իմ դենատ խո, ակ մտավարի է ռեպուտացի ուլի թեմա, հած սոպլիո ստանդարդի տարիմ տավարի թեմա, իսետ ռեպորտաժ էպտան, այպ պրոպեսի ուլիկ էտիլ սինդիսի էր է բաստա պրոբլեմ էբի կոնդոց մակրամ դղեսացարի են դախլը, իմ ուսամարդեպսած կոնդը դղեսացարի են, այս շետարը ժուրնալիստիս, կեցո, դու շեն թլիրո իմաս ռեպուտացի առանց, գամորդավ տելովիզորս, կեցո, մոսամարդլ ես, իս գամուակ, գանեչենի գամուակ, ծոցխալ ադամիան էպտանակ, սակմ է, դա ինստիտուտի է, ռոմելի ծխոյ պակտոբրիոտ, բոլո ինստանցիա, վարձաջուլ է, բզեղա, ժուրնալիստի էսետի է, թու իսետի է, ամից ազուգոտ է, ազուգոտ է, Արգի, ծարեկով բաղուզի շեմդեք, իդև ռամդենի մետ հեմազեղ իսա ու պրեպտակորը։ Չույն դա ու բրուդիտ պիրդապիրը թրշի, ծխալտում բոզ ալիան պոպուլարուլի թեմա, ծխալտում բոզ է պերս դիդիվ նեպատախելուա, շեպասեպեպի արձերթի խելի սուպլեմի զրոս արգան խործի էլ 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 սակվել մոգմեդո պրոյեկտի դա ոպոսիսիա լագունա վերես պոնզէ տկաստա ամբոպսրով այս պերսպեկտիվը ակուս խալտովոս։ Հո, նու այխայութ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 յու� պրիզմաշի, թավիս պոլիտիկուրի ինտերեսիս պրիզմաշի դա։ Պլուսիր է ակուսան պրոցես։ Արա, պլուսի դիդիակ, խո, էխաց գալտուբոտ ու դեպրեսի ուլի կալակի է, մոտի ես ուտքոտ, խո, դեպրեսի ուլի մաշի ռոդեսաց համաս սերիուզուլ ատ խելցմոգի դեպս դա համաս խոյդապերս գաղաք է թեպս, ես չեմի սազրի, մադլովիս մետի համույց հագույթք միսխով, թունդած հաղաց կոմերցի ուլի ինտերեսի կոնդես համխոյդապերս, հարի համաշի դասածրախի, Հապուլից տախարջուած ծխալտուբոս տանամետրով ես տանդարտեմիտ գակետեմ աս չիրդեմա,
იმპულსის ამოღება იქიდან ხო ფანტასტიკის სფეროა, შესაბამისად, ეს ყველა ეტაპზე მზადვა რომ კომერციული ლოგიკა ამ პროექტში არ, ანუ არ არის რა, ყველა ეტაპზე მზადვა რომ ინვესტორის დაინტერესების შემთხვევაში აი ეგ უკვე არის ზღაპრები, აი ამ ეს რატომ არის ზღაპრები, მე ვიცი რომ თქვენ წარმოუდგენლად მიგაჩნიეთ პირი რომელიც ვაჭრობას დაიწყებს ან ამ ტიპის ურთიერთობაში შევა, რატომ რა მე არ ამგონია ბიძინა ივანიშო, კი ბატონო, გინდა ამის გაკეთება გააკეთე, მერე ორ შენიშნოს მივცემდი ხო და კარგია თუ გააკეთებს და აღორძინებს კაცო და მივესალმები და გამიხარდება და თან ისე დროს იქნება რომ მეც დამჭირდება წყალტუბოში სიარული და ერთი ორჯერ წავაგიდებაც კაცო რაზეა ლაპარაკი და მადლობასაც ვეთქვი მაგრამ ну ай титон ეს განცხადება катастрофа იყო რა ну ჯერ 22-ეს და ყველაფერს ხვიდო ეს გიგანტომანი აი ამით უნდა მუდმივად აჩვენოს რომ მასშტაბი ხო მასშტაბი აჩვენოს და რომ მარტო ის არის ამ ქვეყანაში თუ რამე გაფართხალდება ყველაფერი არის სახელმწიფოს დამსხვევი სახელმწიფოს ჩამოთვლა ხო ყველაფერი ის არის სახელმწიფოს ამის თავი არ შეუძლია მეშ და არა თუ ხაზარაძეებს არ შეუძლია სახელმწიფოსაც არ შეუძლია და იძულებული ვარ ამიტომ ისე მეგავაკეთო და ამიტომ ვარ კაი ტიპი არ ნიშნავს ეს ამას ხო არ გინდა კაცო ბოლო-ბოლო ის მაინც გამოეცხადებინა რომ ყიდულობ ის რაც არის სახელმწიფო საკუთრებაში ბჭო 22-დან 15-ია სახელმწიფო საკუთრებაში 7 ხო არის კერძო იმ ხალხს არ ეკითხები გაძლევს თუ არა? იგივე აი ის რო იყო რა ქვია ეს ფულის ვალების ჩამოწერის პროექტი რაც მადლობის მეტი რა აი რა ეთქმის ხო ეხლა არჩევნებს და რაღაცა პოლიტიკურ ელემენტს გავანებოთ თავი ხო პოლიტიკური ელემენტი იქაც იყო და აქაც არის ალბათ მაგრამ ეს არის მნიშვნელოვანი როდესაც დიცაქმეს აკეთებ ხო მაგრამ ნუ ეხლა აი წარმოიდგინე ვიღაცები უკმაყოფილო დარჩნენ ხაზარაძე მამაზე ილაპარაკა ვიღაცა არ ლაპარაკობს აქაც ეხლა იმ შვიდკაც არ ეკითხები და გამოდის ეკონომიკის მინისტრი რა მნიშვნელობა აქვს ეხლა ამ იმხელა კონტრიბუციაზეო ლაპარაკიო ძალიან ტექნიკურ საკითხზე ლაპარაკობ თუ ერთლარად მივყიდი თუ რამდენად მივყიდი თუ შეკანადამიანო ამასთან შედარებით ეს ტექნიკური საკითხი კი ბატონო მე შეიძლება ეს ლოგიკა გავიგო მაგრამ ობიუატერლი ჩვეულებრივი ადამიანი ამას რო უყურებს კაცო ის იძაბება ამაზე სახელმწიფო ქონებაა ხო აი ესე უდიერად რატო ლაპარაკობ რო შენ თუ შეიძლება ეს უმნიშვნელო საკითხია მაგრამ ადამიანი რო შია და წყურია ერთლარად გაყიდი შენ და ბიუჯეტში 1 ლარი შევა თუ მილიონი შევა არ არის იმ ადამიანისთვის სულ ერთი, ამიტომ იმას უნდა აუხსნა. ერთადერთ რომ აძლევ, აძლევთ ამიტომ და ამიტომ და ამიტომ. რომ ის დახარჯავს ამდენს და ამდენს აქ დასახლება. ხელის აკლევადო ეს ტექნიკური საკითხი. გარდა ამისა, ბიჭო, ის კერძო ხალხის ვინც არიან, იმად რა გაყრას უპირებენ იქიდან თუ რას უპირებენ? ხო, იმადგანაც ერთლარად იყიდის. აქედან გამომდინარე არ უნდა ესე ლაპარაკი და ნაბიჯ-ნაბიჯი არა, ვიცით რომ ყველაზე მეტი ფული აქვს ბიზნესს. ვიცით რომ ფაქტობრივად ერთადერთი ინვესტორია აი ახლა ახალი ანდაზა მომწერეს ეგერ რო ისო რა ქვია, მაგრამ ეს ხო ბანკიერებაა, როდესაც ქვეყანაში ერთი ინვესტორია და ისიც არის ფაქტობრივად პოლიტიკური მმართველი, ანუ ხელისუფალიც ის არის და ფაქტობრივად ექსკლუზიური ინვესტორია და თუ რამე გაფაჩუნდა ყველაფერი მისი თუ არ არის, მისი უნდა გახდეს, ხო? ეს რა უბედურებაა, ხო? აი მომწერეს ანდაზა, რომ 1 მილიარდიან ინვესტიციას 1000 მილიონიანი ინვესტიცია ჯობია. რა თქმა უნდა ესეა, იმიტომ რომ ის 1000 მილიონიანი ინვესტიცია ქმნის სამუშაო ადგილებს. ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, რამდენი დოლარიც არ უნდა შეიქმნას ამ ქვეყანაში, ხო? ხალხი უნდა ამოვიდეს გაჭირვებიდან. მთელ პროცესში მე პრობლემა მგონია თავრობის დამოკიდებულება ის რომ აი თქვენ რასაც ამბობთ ის რომ სახელმწიფო არ დაზარალდეს ამ პროცესში ისე წარიმართოს ეს პროცესი ჩვენ ისე ივანიშვილის იმედად უნდა ვიყოთ რომ ის არ დააზარალებს სახელმწიფოს იმიტომ რომ მხოლოდ ივანიშვილის იმედი უნდა ყოდეს ამ პროცესში იმიტომ რომ სხვა ნებისმიერ შემთხვევაში მას წინააღმდეგობის გამწევი ვერავინ ეყოლება ანუ თავრობის პოზიცია აქ მთელი პრობლემა ასე მგონია მე მახსოვს აი დღეს სხვათა შორის აკაკის ოიდე ესწრებოდა ანაკლიის პროექტის განხილვას პარლამენტში რომელსაც არ დაესწრო ინფრასტრუქტურის მინისტრი და აი წყალტუბოს პროექტი რომ განხილებოდეს ინფრასტრუქტურის
ინფრასტრუქტურის მინისტრი მისცემდა თუ არა თავისუფლება, არ მისული იყო პარლამენტში თქო კითხე უმრავლესობის წევრს. აი ხომ წარმოგიდგენიათ, რომ იქ განიხილებოდეს, სადმე განიხილება მაგალითად წყალტუბოს პროექტი, როგორი ერთსულობლება იქ არა მარტო მოვიდა, ლექსად გამოვიდა, ლექსებს დაწერდნენ, სიმღერებს მიუძღვნიდნენ და ეს მგონია პრობლემა და არა ის, რომ წყალტუბოში რაღაც კარგი გაკეთდება, ეს მხოლოდ კარგი იქნება. ეს ზოგ რა თქმა უნდა ბიჭო თუ გაკეთდა ამაზე უნდა უთხრათ მადლობა, მაგრამ მადლობა, ანუ მადლობას უნდა კონდეს, ფასი უნდა კონდეს, ფასი არ უნდა დაუკარგო ამას რა. ეხა ერთი ხელით ამას აკეთებ და მეორე ხელით რაღაც ისეთ საკეთებ, რაც რითაც ზარალს აყენებ, მათ შორის სახელმწიფოს, ხო? ინსტიტუტები აღარ არსებობს. აღარც ერთი ინსტიტუტი კვაზი სახელმწიფო მივიღეთ, ხო? ყველაფერი დისკრედიტირებული, აი პლინტუს ქვემოთ არის ყველაფრის ავტორიტეტი, მართსაჯულება დისკრედიტირებული, ხო? ბიზნესი აი ესეთ უბედურ მდგომარეობაში ბიზნესმას დიფირამბები უღერავს მათ შორის და ნუ ახსნეს გარკვეული ლოგიკით, ახსნეს რა და როგორ. კი ბატონო, სწორია, რომ ეს არის რაღაც მაგალითი ინვესტორისთვის, რო ბიზინა ივანიშვილი აი ესე ფულს დებს, მაგრამ არ მოდიან ეს ინვესტორები, იმიტომ რომ მეორე მაგალითი აქვს ეგერ, რომ ბიზნესმენმა როგორც კი ისე რაღაცა პროექტი, სერიოზული პროექტი გამოაცხადა, ფულის გათეთრებაზე საქმე აღუძრეს, ხო? რა არის ეს ფულის გათეთრება? ვინმე სამ ქვეყანაში ეჭვი ეპარება, მათ შორის ქართული ოცნების წარმომადგენლებსაც, რომ ამ სისხლის ამ საქმის აღძრა იყო პოლიტიკური დაკვეთის შედეგი? ანუ ჯერ იქნა პოლიტიკური ამოცანა დასმული, რომ ხაზარაძის დევნა დაწყებულიყო, დაიწყო ყველა მქექვა და სადაც იპოვეს იქ დაარტყეს, ხო? ეს ხო არ იყო ეგრე, კაცო, რომ რაღაც ხეცხელი საქმე და საქმე აღძრეს? პოლიტიკური შეკვეთა გაკეთდა, დაჭდნენ ბიჭები და თქვენ ხაზარაძე არის მტერი, ხაზარაძე არის დასაჯელი. აბა ეხა მოქეკეთ რა, სად შეგვიძლია რა ვიპოვოთ და მოქეკეს ეროვნულ ბანკში და დაარტყეს. აი ესე მოქეკეთ, ხო? საქმის მიუხედავად შეიძლებოდა რაღაც ტიპის პრობლემები შექმნოდა პროექტს, მაგრამ დღეს ყოველს ცალსახად, ვინც კონიუნქტურის მიხედვით არაფასებს ამ პროცესს, შეუძლია სწორედ ამ TBC-ის საქმის კვალი დაინახოს იმაში, რომ გაჭიანურდა, თორემ შეიძლება მართლა ბუნებრივად სადღაც ჩიხში შესულიყო პროცესი, იყო იბადების გადაცილება, ვიდრე ეს აქ. მეცაც გეტყვი, დიანა, მე ხა ვერ ვიტყვი, რომ ხელისუფლებას არ აქვს საპრეტენზიო კონსორციუმთან. ბევრი აქვს საპრეტენზიო. და აი ეს სისხლის მეთქი ეს მართლა დაიფაროს ყველა კაცო. ფულის გათეთრების საქმე რო არ იყოს, შეიძლება და მე ცოტა სხვა პოზიციაზე ვყოფილიყავი, მაგრამ თვითონ ხელისუფლებამ ისეთი ფონი შექმნა, რომ თვითონ დააფრთხო ინვესტორ პოტენციური ინვესტორები დააფრთხო. სრული უფლება აქვს ახლა კონსორციუმს ფორს მაჟორი გამოაცხადოს და წავიდეს საერთაშორისო სასამართლოში და მოითხოვოს უზარმაზარი კომპენსაცია. ყველა არგუმენტი აქვს იმისა, მithumetes AES ფულის გადაცემის საქმე რო დაიხურება და დაიხურება უშედეგოდ, ხო? იმიტომ რომ შედეგიანად რო დაიხუროს, უბრალოდ სრული სიგიჟე იქნება, აი რა. ესეც მე არგუმენტი იქნება, ეს გაფორმდება უკვე პოლიტიკურ დევნად. იმდენად აბსურდულია ფულის გადაცემის ბრალდება ამ საქმესთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე, ხელისუფლებამ თვითონ შეიყვანა ამ მდგომარეობაში თავი, როდესაც კონსორციუმ შეუძლია ახლა წავიდეს, იჩივლოს რომელიმე ეს საერთაშორისო სასამართლოში და ასეულობით მილიონი მოუგო სახელმწიფოს. ბიზნეს ივანიშვილს კი არა, სახელმწიფოს. ამ საკითხთან დაკავშირებით, მაშინ, როდესაც ბუნებრივად შეიძლებოდა ეს კონტრაქტი ჩაშლილიყო. იმიტომ რომ ვერ მოეხერხებინა კონსორციუმს მართლა ამ მასშტაბის პროექტის განხორციელება. ესეთი შანსები იყო. და ეხლა უკვე ხელისუფლება არის ამაში დამნაშავე და არა კონსორციუმი. აი ესეთი მოცემულობა შექმნეს თავისი ბრიყული კომბინაციით, რასაც ქვია რა. კიდევ ერთი თემა მინდა რომ მოვასწროთ, ეს არის საარჩევნო პროცენტები. თქვენ მიაქციეთ ყურადღება, რომ მუდმივად ზრდის ოცნება აი ამ პროცენტებს. ოცნება არა, თვითონ უცნობის ლიდერები, კი, კობახიძე, მაგრამ თავადაც აქვს რა ტიპის, ასე ვთქვათ, რას დავაკვირდი ტენდენციას, რომ ერთ დღეს უშვებენ ალბათობას, რომ იქნება კოალიცია, შემდეგ რაღაც ხდება, როგორც ჩანს, შიგნით განიხილება, რომ ეს არ არის სწორი მესიჯი და შემდეგ გზადაგზა მიდის პროცენტების დამატება და რაღაც პატარა კოლაჟი მოამზადეთ, რომელიც ივანიშვილის განცხადებით იწყება, რომელმაც სავსებით ბუნებრივად მიიჩნია და სხვათა შორის მიიჩნია სასარგებლოდაც, რომ არ მოვიდეს ოცნება უმრავლესობით მომავალ არჩევნებში.
არჩევნების შედეგები. Გადალახოს 50%-იანი ბარიერი იქნება რთული, თუმცა ეს არის შესაძლებელი. Მაგრამ არაუცილებელი თუ გინდა რომ ჩემი გადმოსახედი და მეტი პარტია ჩაერთოს, მეტი პასუხისმგებლობა იყოს, მეტმა გაინაწილოს და გაიზიაროს. Თუმცა მე არ გამოვრიცხავ, რომ ჩვენ შეიძლება უმრავლესობითაც მოვიდეთ 2020 წელს. და თუ არა და ამისი ალბათობა რა თქმა უნდა არსებობს. ნაციონალური მოძრაობის გარდა ჩვენ ყველა თანამშრომლებს ალბათ ყველასთან. თუ ქართულ მოსნებამ ვერ მოიპოვა 55% მაინც მანდატები შემდეგ პარლამენტში სავარაუდოდ კოალიციის შექმნა ძალიან გართულდება და შეიძლება შეუძლებელიც კი გახდეს. მაგალი ალბათობა იმისა, რომ ასეთი შედეგი დადგეს და საჭირო გახდეს ხელახალი არჩევნების ჩატარება, კიდევ ერთხელ გამიგრებ იმ შემთხვევაში, თუ ქართულმა მოსნებამ მინიმუმ 55% არ მოაგროვა. 55% არ არის ჩვენი მიზანი და ჩვენი ამოცანა. მე ფიქრობ რეალური სურათი, რაც ალბათ შეიქმნება საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, არის დაახლოებით 60-20-20, 60 ქართული მოსნება, 20 ნაცმოძრაობა თავისი ევროპული საქართველოსი და 20% დანარჩენი ოპოზიცია. უნდა 60%-ის აღება. თუ 60%-ს არ ავიღებ, ჩვენ გაგვიჭირდება მყარი უმრავლესობის ჩამოყალიბება. ერთი ვარიანტია, რომ შეიძლება საერთოდ არ მოხერხდეს. ალბათ ეს იქნება რეალურად ვარიანტი, რომ ან ქართული ოცნება შექმნის მთავრობას, ან შეიძლება საერთოდ საჭირო გახდეს რიგარეში არჩევნების ჩატარება. ნაცმოძრაობასთან თავისი ყველა განშტოებით, ვიცით, რომ განშტოებები აქვს ნაცმოძრაობას, არიან ნაცები, შმაცები და შმაცუნები და მათთან კოალიციის შექმნა არის ჩვენ მხრიდან გამორიცხული. სრულიად რეალისტური შეიძლება აღმოჩნდეს ის, რომ ვერა იყოს უმრავლესობა ვერც ერთმა პარტიამ ჩვენი ჩათვლით და შესაბამისად 50+1. დიახ, 50+1 და შესაბამისად აუცილებელი გახდეს კოალიციური მთავრობის ფორმირება. ქართული ოცნება არის ერთადერთი პოლიტიკური ძალა, რომელსაც აქვს იმის შანსი, რომ მარტო დააკომპლექტოს მთავრობა 2020 წლის არჩევნების შემდგომ. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ საარჩევნო სისტემა იცვლება, ბუნებრივია ეს ამოცანა ბევრად უფრო გართულებული არის და ბუნებრივია, რომ პოლიტიკური კონკურენცია ბევრად უფრო მაღალი იქნება. ხო, ნუ სხვაშორის ამ 2 თუ 3 დღის წინ კობახიძემ საერთოდ 85%-მდე აწია, ხო? ერთი კონკრეტული უბნის მაგალითზე. ხო, ერთი თან იქ სადაც კონკურენცია 100% აიღეს სადღაც, იმიტომ რომ სხვა კანდიდატი არ იყო ალბათ, ხო? და საერთოდ საცილო რაღაცა მოხდა ამარჩევნებზე, როგორც ამბობენ, ერთ-ერთი დეპუტატი რატო ჩატარდა, ეცე იგარეშე. სხვა წავიდა სამუშაოდ. სხვა სამუშაოდ, ხო? იმედია ძიძათ არ წასულა სამუშაოდ. და მე იმედი მაქვს, რომ კობახიძეს აქვს ის იმდენი იცის, რომ 100% ზემოთ ასვლა აღარ შეიძლება, იმიტომ რომ თეორიული შანსიც აღარ არსებობს. Ну, დაველოდოთ 100-მდე როდისაა, ხო? აი, ესეთ აბსურდში ვცხოვრობთ. მაგრამ ეს ხო მესიჯია ამომრჩევლისთვის, როგორც ჩანს, ჯერ ესეც მესიჯი იყო, რომ აი თუ ბევრ ხმას ვერ მივიღებ, თუ 50%-ს ვერ გადავლახავ, თუ 50-ს ქვემოთ ვიქნებით, რაღაც ეს აპოკალიპტური სურათი დახატვა, რომ ხელახალი არჩევნები დაგჭირდება, მთავრობას ვერ დავაკომპლექტებ და ასე შემდეგ და შემდეგ ახალი მესიჯი წამოვიდა, რომ ოპტიმიستური მესიჯი, ხო, ის არის. აი რა ლოგიკას ემყარება ეს ოპტიმიستური მესიჯი, ეს არის მთავარი, ხო? ну ჯერ ესეთი რატო აქტიურობს კობახიძე ესე მე ვფიქრობ რომ მას ის ამით თავსაწუნებს ბიძინა ივანიშვილს და უნდა რომ ეს არჩევნო პროცესი ისე მას მიყავდეს ანუ შეთავაზებას აკეთებს აი 85%-მდეც ამიტომ აწია რომ განსაკუთრებული ოპტიმიზმით უნდა გამოირჩეოდე ამ დროს მაგრამ ეს არ მთავარი მთავარი ის არის რომ აი რა ლოგიკით ალაგებენ ყველაფერს ხო რო სამყაროში მარტო ორი ძალა უნდა დარჩეს საარჩევნო თუნდაც იყვნენ თვითონ და იყვნენ ნაციონალური მოძრაობა. აი, შმაცები და ნაციები, შმაცები და შმაცუნები. სხვა არავინ არ უნდა იყოს. ანუ შმაცუნები ვინ არის? ხელისუფლება ამაზე მართლა მუშაობს, ხა რომ სხვა არა, აი, ვერავინ არ უნდა გაბედოს, ხო? ვიღაცას კომპრომეტირება, ვიღაცა რესურსების გარეშე უნდა დატოვონ. ანუ მათი ამოცანაა, რომ ეს ორპოლუციანობა შეინარჩუნონ. თავის ხმებს კი არ ითვლია თვითონ რა უბედურ დღეში არიან. ითვლია, რომ ნაციონალური მოძრაობა რამდენს აიღებს? 15%, ან 20%, ხო? დანარჩენი ყველაფერი ჩვენი, ანუ ნეიტრალური ამომრჩეველი, რომელსაც არც ქართული ოცნება არ მოწონს, ნუ ესე ფიქრობენ, რომ ცხრებივით, ჯოხით მიყრიან საარჩევნო უბნებს. იყიდიან, ადმინისტრაციული რესურსი შეაშინებენ და 1000, ანუ რაღაც მომენტი გება ხოლმე. ანუ ანტიარჩევანის გაკეთება არც ადმინისტრაციული რესურსი შველის, არც
ჯოხიშვილის, არც მოსყიდვაშვილის. აი ეს მომენტი, აი ეს მომენტი, როდის დგება ეს ალტერნატივის შემთხვევაში? ალტერნატივა თუნდაც სუსტი, მაგრამ ალტერნატივა უნდა არსებობდეს. ამიტომ ეს ალტერნატივა ხაზარაძის აი ამ ლელოს მიუხედავად ბევრი შეცდომებისა, ვიღაც მოწონს, ვიღაც არ. აქვს რესურსი იყოს ასეთი ალტერნატივა, რომ დააყენოს ეს მომენტი, რომელიც დადგა 2012 წელს, რომელიც ახლოს იყო ხათაშორის 2008 წელს. არა, არა, ექსკლუზიური ალტერნატივა არა. ეს არჩევნები მიდგან სხვდება წინა საარჩევნო ციკლებისგან, რომ იქ სუ ორპოლუსიანი იყო ყველაფერი, ხო? ყველა არჩევნები დღემდე იყო ორპოლუსიანი. ჩვენი ამოცანა ეხა არის ამ ორპოლუსიანობიდან გამოსვლა პირიქით, ეს ორივე პოლუსი ჯამურად 35%, ანუ 40%-ია მაქსიმუმი, ხო? მე რო არ იდავონ. ანუ ქართული ოცნება პლუს ნაციონალური მოძრაობა თავისი მთელი ნაცები და შმაცებით, როგორც კობახიძე ითხოვდა, ეს არის 40%. ანუ 60% დღეს არის არჩევანის გარეშე. თუ ეს 60% აქტიური ამომრჩევლის დარჩა არჩევანის გარეშე და ორივე შეუწყობს ამას ხელს, ქართული ოცნებაც ეცდება, რომ ესე დარჩეს და ნაციონალური მოძრაობაც, რომ არჩევნების წინა დღეს მე ეს ხალხი გაიყონ, აი ამომრჩევლის სახლში როზის და არ მოწონს არც ეს და არც ეს, ხო, რა არჩევანია, კან სახლში უნდა დარჩეს, ან თუ წავა არჩევნებზე გაიყიდოს, ხო, იმიტომ რომ არც ერთი არ მოწონს, რომელიც გადაუხდის, იმას გადაუგდოს ხმა. გადაუგდოს ფულით არა, მაინც და მაინც, შეიძლება რამე სხვა სიკეთით, ხო? აი ამ მოცემულობაზე იჩალიჩებს ერთი პოლუსიც და მეორე პოლუსიც. ჯერჯერობით, რასაც ხედავთ, ხო, რესურსები აქ მნიშვნელოვანია და ლელოს აქვს გარკვეული პოტენციალი და გამომდინარე იქიდან, რომ ბარიერი არის ნულოვანი, ჩვენ შეიძლება მივიღოთ 1-5-6 პარტია, გეცო, მცირე რესურსიანი, მცირე შედეგიანი და ეს არის აი ეს ჩვენი პლანი. წელი გველოდება, ხათაშორის ახლა ფორმულამ დაწერა, გამოითვალა, რომ 5 ნოემბერს, სადღაც 5-6 დღეში ერთი წელი სრულდება იმ ცნობილი ივანიშვილის დაპირებიდან, ეს იყო პირველ და მეორე ტურ შორის, რომ ერთ წელიწადში ის დაალაგებდა ყველაფერს ქვეყანაში. ესეც სამსჯელოა, რა შეიცვალა ამ ერთ წელში და კიდევ უფრო საინტერესო წელი მოხდა. უარესობისკენ, დეგრადაციისკენ წავიდა ყველაფერი, ხო? მე იმასაც ვერ ვიტყვი, რომ შეიძლებოდა მაშინდელი ეს განაცხადი ბიზნესმენიშვილის ორნაირად გაგვეგო, ხო? ერთი, რომ ის საზოგადოების მოთხოვნებს, ანუ მოთხოვნილებას უპასუხებდა, ანუ პოზიტიურ დღესასრიგს შექმნიდა და შეიძლება გაგვეგო ესე, რომ ეს იყო მუქარა, რომ ის ახლა რეჟიმს ისე მაგრად დაიჭერდა, რომ ყველა თავის ოპონენტს მოუვლიდა და გაანადგურებდა. პრინციპში არც ეს შესრულდა და არც ეს, ანუ უბრალოდ მოხდა სისტემის დეგრადაციისკენ კიდევ ერთი ნაბიჯი გადაიდგა, მეტი არაფერი. შესაბამისად, ეს მისი ნათქვამი არის ცარიელი სიტყვები, გინდა 5 ნოემბერი იყოს და არაფრის მთქმელი. მას მაშინ საკმაოდ ესე დამფრთხალი სახე ჰქონდა, ჩვენ ნახეთ, ხო, საკმაოდ შეშინებული იყო. Ну, გადააგორა ეს პრობლემა და ну, ეხა მერე გააგრძელა ჩეულებრივად რა. ჩაეხუტა ის მურუსიძეს, ჩაეხუტა ის არ ვიცი კიდევ ის და აი ამ ამაში გვაცხოვრებს, ამაში უნდა გვაცხოვრებს. თა რო ის უნდა იყოს ერთადერთი ინვესტორი, რო ის უნდა იყოს ერთადერთი მართველი, ანუ ერთადერთი მხოლოდ ის არის. სხვა არავინ არ არსებობს. დანარჩენი რუხი მასა. სხვა, ეს არა მხოლოდ პოლიტიკაში, საერთოდ ქვეყანაში სხვა არავინ არ არსებობს. რა თქმა უნდა, უნდა გამოჩდეს, ერთი კი არ უნდა გამოჩდეს, ბევრი უნდა გამოჩდეს. ძალახო ერთობაშია, ხო? და ეხა რადგან ამ ადამიანმა, ხო, ერთადერთი რაც პოზიტიური გააკეთა და რაც აგრეთვე მადლობა უნდა უთხრა, ზუსტად აი ამ საარჩევნო სისტემაზე, ხო? ბარიერის გარეშე, ესე რომ ვთქვათ, პროპორციული არჩევნები, ეს არის შანსი. მან ფაქტობრივად თელ პოლიტიკურ ელიტას მისცა შანსი, რომ ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებას ჩამოაშორებს. მისცა ეს შანსი. აი ეს მართლა მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა თავის საწინააღმდეგოდ, ხო? რისთვისაც ნამდვილად ეკუთვნის მადლობა. სხვა ყველაფერი. დიდი მადლობა თქვენს იმისთვის, რომ გაატარეთ ეს 1 საათი ჩვენთან და მაყურებელთან ერთად. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ხვალ 24-ზე უკვე დღის ამბები დავუკვირდები. ნახვამდის.